გამოიწვევს თუ არა ივანიშვილი ამერიკის შეერთებული შტატებიდან ელჩს. დროების ინფორმაციით ოლიგარქმა შესაძლოა ეს ნაბიჯი მართლაც გადადგას. მართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარემ ვაშინგტონთან ურთიერთობა უკიდურესად გააუარესა. მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს კი გამზადებული აქვს სანქციების პაკეტი და მისი დაწესება დროის საკითხია. ანტიდასავლურ და ანტიდემოკრატიულ პოლიტიკასთან ერთად საქართველოს მმართველი ფხილებულია რუსეთის დაზვერვის მითითებების შესრულებაში. ლუკა ხაჩიძე ვრცლად. ცნობებზე ყველაზე საინტერესო და საგულისხმო არის ოცნების გენერალური მდივნის რეაქცია, რომელმაც ჩვენ კითხვას ელჩის გამოწევასთან დაკავშირებით არ უპასუხა, რაც ცნობას კიდევ უფრო სარწმუნოს ხდის. ანალიტიკოსები და ექსპერტები კი არ გამორიცხავენ, რომ ოცნებამ იზოლაციონიზმის პოლიტიკის ფარგლებში გადადგას ყველაზე მოულოდნელი ნაბიჯებიც კი, მათ შორის სწრაფი ნაბიჯებით მოახდინოს ქვეყნის ჩაკეტვა და გამოთიშვა დასავლეთისგან. სპეციალისტები ამბობენ, რომ ამას ქვეყანა ვერ გაუძლებს და ამიტომ აქცენტს ისევ 26 ოქტომბრის არჩევნებზე აკეთებენ. ქართული ოცნების გენერალური მდივნის გაღიზიანება დროების ინფორმაციამ გამოიწვია. კახა კალაძის ამ რეაქციით და პასუხზე უარით კიდევ უფრო სარწმუნო გახდა ცნობა, რომ ოლიგარქი ამერიკიდან საქართველოს ელჩის გამოწვევას აპირებს. დროების ინფორმაციით სწორედ ამ სახის დემარში იქნება ივანიშვილის რეაქცია და ანონსებულ და უკვე გარდაუვალ სანქციებზე. აპირებს თუ არა ელჩის გამოწვევას, ბატონ კახა? ივანიშვილი არჩევნებს ატარებს ამერიკის მაღალჩინოსნები საქართველოში ოპოზიციის მაგივრად, ეს არის რეალობა და ანუ სამწუხაროა, რა თქმა უნდა, ეს კატეგორიულად მიუღებელი ქვეყნში და პოლიტიკურ საქმეებში ჩარევა. სწორედ ასეთ ანტიამერიკულ პროპაგანდაზე პასუხად დროების ინფორმაციითვე ოლიგარქმა მიიღო გზავნილი, რომ ვაშინგტონი კობახიძის მთავრობასთან კომუნიკაციას წყვეტს. წყაროს ინფორმაციით წითელი ხაზი ამერიკისთვის ეს შეხვედრა აღმოჩნდა, როდესაც საქართველოს პრემიერი ელს ურთიერთობის გადახედვით დაემუქრა. როგორც ჩანს, ამ პირობის მოქმედებაში მოყვანა ოლიგარქს სწორედ დავით ზალკალიანის თბილისში დაბრუნებით წარმოუდგენია. ელჩის გამოწვევა არის ძალიან ახლოს მისული დიპლომატიური ურთიერთობების გადახედვამდე. იმედია, რომ არც ერთი მხარე და არც მეორე მხარე აქამდე არ მივა. გამოსავლად მესახება ერთი რამ, ქართული სახელმწიფო დაემსგავსოს ნორმალურად ფუნქციონირებად სახელმწიფოს. ინსტიტუტები დაუბრუნდნენ თავიანთ ფუნქციონალურ დანიშნულებას. ჩვენ გავხდეთ გასაგები არამარტო ჩვენი შიდა თამაშის წესებში, არამედ ჩვენ საგარეო პარტნიორებთან ურთიერთობებში. არავინ არაფერს ჩვენგან განსაკუთრებულს არ მოითხოვს. გარდა ერთისა, რა განორმალურება ჩვენი ქვეყნის და განორმალურება ჩვენი პოლიტიკური ცხოვრების. ექსპერტთა თქმით, პოლიტიკური იზოლაციის შედეგებს საქართველოს მთავრობა კიდევ ერთხელ ნიუ-იორკში იგრძნობს. პრემიერი ამერიკაშია გაეროს გენერალურ ასამბლეაში მონაწილეობის მისაღებად, თუმცა გავრცელებულ განცხადებაში მთავრობის ადმინისტრაცია არაზუსტებს, ვისთან აქვს მას შეხვედრა დაგეგმილი. პრემიერმა ამერიკაში ვიზიტი ცუდი ამბის ფონზე დაიწყო. ვაშინგტონს ივანიშვილის სანქცირება უკვე გადაწყვეტილი აქვს. ეძინა ივანიშვილს უჭერ მდიდარი ხალხი და უსანქცირებელი ამერიკას ისე, რომ წინასწარ ჩვენ ეს არ გაგვიგია. კანონის ხელმეორედ ინიცირების შემდეგ ეს ჩვენ ამ ესკალაციის სპირალში ვართ. გვახსოვს ჩვენ ხომ თქვათ კობახიძის საუბარი დერეკ შოლესთან და ის ცნობილი ტვიტი მერე ინგლისურ ენაზე, ასე თქვათ ირანის სულიერი ლიდერი არ ელაპარაკება ამერიკას. მიზეზი ეხლა ამის სულე წარმოუდგენელი ხო საუბარი ამაზე რუსეთის სპეცსამსახურებთან ფაქტიურად დახმარება და მათთვის მათთან თანამშრომლობა, ანუ ეს არის პირდაპირ გაცხადებულად ამერიკის მხრიდან კონკრეტული სახელების დარქმევა ყველაფრისთვის, რის შესახებაც მათ როგორ ჩანს ძალიან დიდი ხანია უკვე აქვთ ინფორმაცია და რაც მათ ძალიან კარგად იციან უკვე მრავალი წლის მანძილზე, შესაბამისად ეხლა უკვე ამერიკა გადადის პირდაპირ ხმედებებზე. ანალიტიკოსები დარწმუნებულები არიან, რომ ოცნების საბოლოო მიზანი ქვეყნის იზოლაცია, ასე მათი თქმით ოლიგარქს ხელისუფლების შენარჩუნება სურს. სწორედ ამით ხსნიან მთავრობის მიერ პარტნიორად დემოკრატიული დასავლეთის ავტორიტარული ქვეყნებით ჩანაცვლების კამპანიას. თანდათანობით უკვე მოხდება ამ რეჟიმის, ასე ვთქვათ, ავტორიტარიზმის კონსოლიდაცია. ამისთვის საჭიროა რესურსები და თუნდაც ივანიშვილის პირადი რესურსები საკმარისი არ არის. აქ იბადება შეკითხვა, რომ საიდან უნდა მომიდეს ეს რესურსები. პირველი, ვინც ჩანს უკვე, რომ ოსმენთვის დაინტერესებული ამით, ეს არის რუსეთის ფედერაცია. Ну, ასევე არსებობს ალბათ იმედი, რომ ჩინეთი დაეხმარება, რაც დარწმუნებული არ ვარ და თუ დააკვირდებით ქართული მაღალჩინოსნების, ვთქვათ, ვიზიტებს ბოლო თვეების განმავლობაში, იგივე ცენტრალური აზიის ქვეყნებში, ირანში, სხვადასხვა კატეგორიის
ამერიკელ ხელისუფლებასთან, ისინი ფიქრობენ, რომ აი ამ ყველაფერს მოაგვარებენ აი ამ ავტოკრატიულ სახელმწიფოებთან რაღაც ურთიერთობაში. იზოლირების რისკი რეალურია, ამბობენ ოპოზიციონერები და ოლიგარქის ამგეგმისათვის ყველაზე დიდ საფრთხედ არჩევნებს ასახელებენ. მათი შეფასებით ოცნების გეგმა სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობის დასრულების შესახებ საუკეთესო დადასტურება, რომ ოლიგარქი ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ მოქმედებს. ჩვენ თუ ნახავთ, რომელი ქვეყნებს გამოუწვევიათ ელჩი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ძალიან შავად არის საქმე ივანიშვილის სულ საქართველოს იზოლაციაში, საქართველოს სიღატაკეში, პარტნიორების და მეგობრების გარეშე. ჩვენ ქვეყანას თავაზობთ ევროპას და კეთილდღეობას. ირაკლი კობახიძისთვის ეს არის ბოლო ვიზიტი ამერიკის შეერთებული შტატებში, როგორც სახელმწიფო მეთაური და შეუძლია დათქვეს ამით და ბევრი ფოტო გადაიღოს სამახსოვროდ. საქართველო ოცნება თუ ასეთ მტრულ ნაბიჯებს გადადგავს აშშ-ს მიმართ, ეს რა თქმა უნდა მისთვის დამღუპველი იქნება და კიდევ ერთი დადასტურება იქნება, რომ ქართულმა ოცნებამ ჩვენი დასავლური ფანჯარა სპეციალურად გააჩერა და ჩახერგა. ბიძინა ივანიშვილის პირობებში დასავლეთთან ურთიერთობა მხოლოდ შეიძლება გაუარეს. ეს არ შეიძლება გახდეს უკეთესი, რადგან ეს არ არის დემოკრატიული მართველი. მას სურს, რომ აი ეს იზოლაციონისტო რაღაცნაირად დაარღვის ყველანაირი დემოკრატიული პრინციპები და განიხილოს მხოლოდ საკუთარი ძალაუფლება. დროების მიერ გავრცელებულ სკანდალურ ცნობებს საგარეო საქმეთა სამინისტრო ამდრომდე არ გამოხმაურებია, დუმს მთავრობის ადმინისტრაციაც, რომელიც ამერიკაში კობახიძის ვიზიტისას ორმხრივი შეხვედრების შესახებ არ იუწყება.